ერთად ბიზნესის დაფინანსების შესაძლებლობებზე უნდა ვისაუბროთ მორიგე 10 წუთის განმავლობაში. ბიზნესის ხელშეწყობის გასაძლიერებლად არაერთი კერძო თუ სახელმწიფო პროგრამა არის ამოქმედებული, თუმცა მათი სწორად გამოყენება და ამ შესაძლებლობის მიღება სირთულეებთან და ამასთან ცოდნასთან არის კავშირში. როგორ უნდა განვსაზღვროთ ბიზნესის ზრდის გეგმები და დაფინანსების საჭიროებები? რა არის კაპიტალის საუკეთესო სტრუქტურა და დაფინანსების ვარიანტები? სწორედ ამ კითხვებზე საპასუხობთ საქმიანი დილას სტუდიაში მართვის კომპანია GGM-ის დამფუძნებელი გენო გელაძე შემოგვიერთდა და მასთან ერთად გავაგრძელებთ დეტალებზე საუბარს. მოგესალმებით, გენო. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მადლობა, მოწვევით. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. ეს მნიშვნელოვანია ყველა სფეროში, ყველა სექტორში და ეს მცირე, საშუალო თუ მსხვილი მეწარმეებისთვის და განსაკუთრებით ახლა ყავდა რამდენიმე წუთის წინ USAID-ის ბენეფიციარები და სწორედ მათთანაც ამ დაფინანსებებზე ვსაუბრობდით. თუმცა გარდა იმ გრანტებისა, რასაც დასავლური კომპანიები თუ ამერიკელი ხალხი გვაძლევს, ხო, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ როგორი არის დღეს ის შესაძლებლობა, რასაც დაფინანსებ მოძიება ქვია. ხო, მადლობა მოწვევით ეს კიდევ ერთხელ. ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ, ხო? ფული ყველას უნდა, მეც, თქვენს, ჩემს პატარა ბავშვსაც 5 წლის გოგონას და რა თქმა უნდა ბიზნეს, არასამთავრობო სექტორს, მედია, სახელმწიფო უწყებებს, განსაკუთრებით ახლა რადგანაც ბიზნესზე ვსაუბრობთ, ხო? აი ამ ეტაპზე დღეს საქართველოში სადღაც 20 წლის წინ ან 10 წლის წინ ამდენ პერიოდს რო შევადაროთ, რა თქმა უნდა უფრო მეტია შესაძლებლობა და 10 წლის შემდგომ უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება. როგორც ხა გრანტების მოძიების კუთხით, ასევე ბანკებიდან ხების მიღება, ინვესტორის მოძიება, სახელმწიფო პროგრამების სარგებლობა და ასე შემდეგ. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ რამდენადაც იზრდება ფინანსებზე ხელმისაწვდომების შესაძლებლობები, უფრო მეტად იზრდება კონკურენცია. და შემიძლია გითხრათ, რომ ბიზნესი ამისთვის ზად არ არის. ანუ ვერ მიყვება ამ კონკურენციას, იმიტომ რომ ნახეთ, წარმოიდგინეთ როგორ სიტუაცია ბანკებს, მაგალითად, ყავს გაწილებით გაწვრთნილი გუნდი იმისთვის, რომ შეაფასოს პროექტები. ამ დროს ბიზნესი არ არის მზად, მათი დიდი უმრავლესობა შეიძლება ითქვას იმისთვის, რომ წარმოდგინოს ბანკს კომპეტენტურად მომზადებული დოკუმენტაცია, ბიზნეს მოდელი, განვითარების გეგმა. ეხლა წარმოიდგინეთ დონორები, დონორებს ყავთ უფრო ორგანიზებული გუნდი, მიჩვეულები არიან ძალიან მრავალმრავალი პროფილური პროექტების შეფასებას და ფინანსებას. ამ დროს განცხადებლები არ ვართ მზად ამისთვის, რა. იგივე შეიძლება ითქვას უფრო მეტიც კი ფიზიკურ პირ ინვესტორებზე, რომლებიც საქართველოში ბოლო წლებში ძალიან აქტუალური გახდა, მაგრამ კანონმდებლობის დონეზე პრობლემის გამო და გამოუცდელობის გამო ადამიანები ვერ ვახერხებთ იმას, კომპანიები, ბიზნესი ვერ ახერხებს იმას, რომ ელაპარაკოს ფიზიკურ პირ ინვესტორებს და ასევე თავის მხრივ ადამიანებს, ვისაც კაპიტალი გააჩნიათ და სურთ ბიზნესში ინვესტირება, ასევე ხელფეხშეკრული არიან იმისთვის, გამოუცდელობის პრაქტიკის, კანონმდებლობის შესაბამისი ცოდნის გამო, რომ მოახდინოთ ინვესტირება. ანუ შესაძლებლობა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ეხლა საკმარისი არასდროს არ იქნება, ბუნებრივია, ხო? იმიტომ რომ უფრო ვითარდებით, მეტი მოთხოვნილება გვიჩნდება. მაგრამ ის რაც არსებობს, ხო, ამისი გამოყენებაც ბოლომდე კარგად ვერ ხერხდება. ანუ ეს პრობლემა დღეს რაში გამოიხატება? იმაში, რომ ბიზნესებმა რეალურად არიციან სწორად კომუნიკაცია, არიციან სწორად აი სტრუქტურის აწყობა, თუ რეალურად საქართველოში არ გვაქვს რაიმე ორგანიზებული მომსახურების სერვისი იმისთვის, რომ აი ერთ კომპლექტად მივაწოდოთ და შემდეგ მივიღოთ შედეგი. სწორად იქ მივიდეთ, სადაც არის თავარი პრობლემა, რა. ნახეთ, ჩვენს ბიზნეს საქართველოში შესაძლებლობა, რომ უკვე მიღებული დაფინანსების განხორციელების პროცესში დაიქირავოს და პროცესში ჩართოს გამოცდილი სპეციალისტები. ეს იქნება აუდიტორული მომსახურების ოფისები, იურისტები, მოკეთ აღრიცხველები, ფინანსური მენეჯერები, მაგრამ ამ დროს იშვიათად ნახავთ ბიზნესს, ვისაც ყავს ფონდების მომძიებლები, ფულის მაძიებლები, რა, ფანდრაიზერები, ესე მარტივი ტერმინით რომ გამოვიყენოთ, ანუ ადამიანები, რომელსაც აქვს კონკრეტული ამოცანა, რომ ამ ბიზნესისთვის მოიძიონ ფული, ანუ ყოველდღე ეძებონ დაფინანსება. ესეთ ადამიანებს, ხო, ფიზიკურად ვერ ნახავთ. არამხოლოდ იმიტომ, რომ ბიზნეს არ უნდა ბიზნეს, მაგრამ უბრალოდ ადამიანებსაც ვერ ნახულობს და აბა წარმოთ ორგანიზაციები ბაზარზე, ეს ამბავი, ხო, პრაქტიკულად არის რაღაც ჩანასახის ეტაპზე, რა. თუ საქართველოში ნახოთ, არ ნახავთ, არ ვიცი, 1000-ზე მეტ კომპანიას, რომელიც არის იურიდიული მომსახურების სფეროში, ფინანსური მომსახურების სფეროში, იშვიათად აი თითო 200-ს თუ ნახავთ, ჩვენს ამ სექტორში მუშაობთ, სადღაც 20 წლის გამოცდილება გვაქვს. ეხლა და მეპირადად საკმაოდ ძლიერ გუნდთან ერთად ვიყავით ჩართული 12 წელი არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებისთვის დაფინანსების მოძიებაში და
7-8 წელია ვმუშაობთ ბიზნესის ფანდრაიზინგის მიმართულებით, რა. ეხა ამ სფეროში მინდა გითხრათ, რომ ბაზარი არის განსავითარებელი, რა. და მოხარული ვიქნები, თუ საკონსულტაციო კომპანიები გადაერთვებიან მართვის მიმართულებაზე და ფანდრაიზინგის მიმართულებაზე. მარტო ის, რომ ვურჩიეთ კომპანიებს, არ შველის უბრალოდ, რა. სამწუხაროდ დღეში 10-ზე მეტი ამბავი кейსი ხდება, რომელიც არის გაფუჭებული. ანუ ბიზნესს სწორი ხედვა ჰქონდა, სწორი პროექტი აქვს, მაგრამ მხოლოდ კონსულტაციებით ვერ მიიღო დაფინანსება. ის რომ გირჩიე არ ყმარა, რა. უნდა მოვიდე შენთან და ან ერთად გავაკეთოთ, ან მინდა გითხრა რომ ვერ დაგეხმარები, რა. ეხლა რაც არის გავრცელებული პრაქტიკა, დაგიწერე ბიზნეს გეგმა ბანკისთვის, დონორისთვის და თუ მოიგე ხომ კარგი, თუ დაგაფინანსებს ხომ კარგი, თუ არ და არც არაფერი. ეს მოდელი არ მუშაობს, რა. კარგი იქნება, რომ ავისით თქვენი ეთერის მეშვეობითაც და ისედაც რომ განვითარდეთ იმ კუთხით, რომ ფინანსური მენეჯმენტი ვისაც გვესმის, არა ვისაც შეუძლია რომ აღრიცხვაზე იმუშაოს, მოდი გადავერთოთ ფანდრაიზინგზეს და კარგი იქნება ქვეყანაში გაჩნდება ათობით და ასობით ფანდრაიზერი ორგანიზაციები. ეს არის ის დავსაულური სტანდარტები, რასაც ნებისმიერი წარმატებული ქვეყანა ახორციელებს. ეს მარტივი ამბავია, ნახეთ, როგორ შეიძლება მიუმართოთ საბუღალტრო მომსახურების კომპანიას, ოფისებს და იურისტებს, ხო, ისევე თარჯიმნებს, ისევე უნდა შეგვეძლოს რომ მიუმართოთ ფანდრაიზერებს, კომპანიას, რომელიც მუშაობს დაფინანსების მოძიებაზე, პროფესიონალები არიან და მე უნდა უთხრა ამბავი, იდეა, საჭიროება, მას უნდა შეეძლო ჩემი ბიზნეს მოდელის შეფასება, ჩემი საჭიროები სწორად განსაზღვრა და უნდა იბრძოლოს იმისთვის, რომ დაფინანსება მივიღო, რა. გინო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ მიმართულებით არ არის საქართველოში ბევრი კომპანია, ვინც ფანდრაიზინგის მიმართულებით მუშაობს. GGM-მა ეს უკვე დანერგა და ნუ ბაზრისთვის მაინც ახალია. თქვენი გამოცდილებიდან და აი ბოლო წლების დინამიკას თუ შევხედავთ, რამდენად გაზრდილი არის GGM-ის შემთხვევაში, მართვის კომპანიის შემთხვევაში, დაფინანსებელი კომპანიების რიცხვი, რამდენად ზრდადია? ნახე, რა იგი უბრალოდ პირველში გეტყვით, რომ სადღაც 7 წელია, რაც ამ კუთხით უშუალოდ ამ მიმართულებით მუშაობთ, ანუ ბიზნესის ფანდრაიზინგის მიმართულებით მუშაობთ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კომპანია უბრალოდ ვერ ახერხებს მომართვიანობაზე გამკლავებას. და სამწუხაროდ, ძალიან ბევრ კომპანიაზე გვიწევს უარის თქმა, იმიტომ რომ ჩვენს ახლა ვარჩევთ უფრო მსხვილ, უფრო საინტერესო და უფრო დიდ პროექტებს, ხო? დაფინანსების შესაძლებლობები მინდა გითხრათ, რომ დროის გასვლასთან შესაბამისად უფრო და უფრო იზრდება. ანუ საქართველოში ნახე, უფრო ძლიერდება საბანკო სექტორი, უფრო მეტი დონორის შესაძლებლობა, უფრო მეტი საერთაშორისო ფონდი შემოდის საქართველოში, უბრალოდ შეიძლება ბევრი არ შემოვიდეს, მაგრამ ჩვენ უნდა მოუძებნოთ იქით. ნახეთ, ამაშია განსხვავება სტანდარტულ შემთხვევაში. ქართულ ბიზნესს უნდა რომ მოაკითხონ ოფისში, დაუკაკონონ კარზე და უთხრა რომ ფული არ გინდა? დაახლოებით ამდაგვარი ლოგიკაა ეხა დღეს. თუ პირიქით დავიწყებ ზევნას, აღმოჩნდება რომ ერთი რომ ფული არის საბანკო სექტორში, არის უკვე ძალიან ახალი მოდელი საინვესტიციო ფონდები, რომელიც ძალიან საინტერესო ამბავია ჩვენ ქვეყანაში, არის ძალიან ბევრი დონორი, რომელიც პირიქით ეძებს კარგ პროექტებს და ძალიან საინტერესო გარდა უცხოური ინვესტიციების, რომელიც ძალიან დიდი მიმართულება, არის ფიზიკური პირები, ვისაც აქვს საქართველოში ფული. ძალიან მარტივია, თუ ეროვნული ბანკის ვებგვერდზე ნახავთ, აღმოჩნდება რომ რამდენიმე მილიარდი ლარი დევს საქართველოში ანაბრებზე და მოქალაქეებს სურთ რომ იმ დაბალი საპროცენტო განაკვეთის ნაცვლად, რომელსაც ბანკის თავაზობთ, მას ფული ჩადონ გარკვეულ საქმეში. უბრალოდ ამას სჭირდება სწორი ორგანიზება, ხვდებით, გარდა კანონმდებლობის სრულყოფისა. რა თქმა უნდა, შესაძლებლობა, ნახე, კითხვაზე მინდა გიპასუხოთ, არსებობს. უბრალოდ უნდა მოუძებნოთ, არ უნდა დაველოდოთ. ძირითადად ქართული ბიზნესი ელოდება. ელოდება, რომ სადღაც შესაძლებლობა გამოიშვება. სწორად გაკეთებასაც სჭირდება ისეთივე კომპანია, როგორც არის თუნდაც მართვის კომპანია GGM-ი და სჭირდება ბაზარზე უფრო ბევრი ასეთი კომპანია, რომ მიმართვიანობა და ეს ხალხი დაბალანსდეს. არამხოლოდ, რა, არამხოლოდ. იგივე მაგალითად უმაღლესმა სასწავლებლებმა, რომლებიც ყოველწლიურად ათასობით მენეჯერს, ესე ვთქვა, აძლევენ დიპლომს, ხო, უნდა ასწავლონ ფანდრაიზინგი ადამიანებს, რა. სამწუხაროდ ფულის მოძიება არის სწავლება. 10,000-ობით, 100,000-ობით თუ არ ადამიანი ყავს ჩვენ, რომელსაც შეუძლია, ანუ პროფესია აქვს, უკვე დაფინანსებული პროექტების მართვის და აღრიცხვის, მაგრამ დასაფინანსებელი პროცესი როცა არის, ანუ არ გვაქვს ფული და გვჭირდება ფული. ეს ვასწავლოთ, რა. მე მართლა მგონია და ჩემი წინა ინფორმაცია არ არის და ჩემი მოსაზრება მხოლოდ, რომ ფანდრაიზინგი არის მომავლის პროფესია. რაც უფრო მეტი ადამიანი გვეყოფლება, მით უფრო განვითარდება დარგიც და ამაზე უფრო მაღალანაზღაურებადი პროფესია ვერ წარმოუდგენია, რა შეიძლება იყოს. ანუ მიმეჩნია, რომ ადამიანები ფინანსებში არ კვებიან, უნდა გადამზადდნენ, უნდა განვითარდნენ, ისევე როგორც უნივერსიტეტებმა უნდა დაიწყონ სწავლება ფანდრაიზინგზე. ფანდრაიზინგი ძალიან კარგი ამბავი იქნება, თუნდაც სამაგისტრო პროგრამა რო გაჩნდეს, სადმე აი ამისი სწავლები. ხო, ბიზნესს აუცილებლად დაინტერესდება ამ მიმართულებით, კიდე უფრო მასშტაბურად და ხო, ბაზარსაც მიაწვდის ამ მეტი ინფორმაციას და რა თქმა უნდა, GGM-ის შესახებაც კიდე უფრო მეც წაიკითხავენ ჩვენი მკითხველებიც BMG-ზე. მადლობა გადაცემაში. სტუმრობისათვის გენოგელაძე, მართვის კომპანია GGM-ის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.